როგორ აფინანსებს სახელმწიფო თქვენ ჯანდაცვას? დასახი სამედიცინო მომსახურებით შეგიძლიათ ისარგებლოთ უფასოდ ან თანაგადახდის წესით. გაიცანით ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამებს და მართოთ ჯანმრთელობა ერთად. ჯანდაცვის სამინისტრო და რადიო იმედი წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას ჯანდაცვა FM. თეა პეტაიასთან ერთად. გამარჯობა. ეს რადიო იმედია ვარ თეა პერტაია და გიყვებით ჯანმრთელობის დაცვის პროგრამებზე. სახელმწიფო აფინანსებს HIV ინფექციას შიცის პროგრამას, რომლის მიზანია საზოგადოებაში ინფექციის გავრცელების ავადობისა და სიკვდილიანობის შემცირება. შიცის მკურნალობა პაციენტებისთვის უფასოა. პროგრამით გათვალისწინებული ყველა მომსახურება სრულად ანაზღაურდება და ბენეფიციარის მხრიდან თანაგადახდას არ ითვალისწინებს. დაავადებულები უზრუნველყოფილები არიან სრული ამბულატორიული მომსახურებით, კერძოდ პირველი და განმეორებითი ვიზიტი. ინფექციების მკურნალობა და შესაბამისი მედიკამენტებით უზრუნველყოფა, ინსტრუმენტული დიაგნოსტიკა, ექიმის პაციენტთან ვიზიტი, ცეჰეპატიტის მკურნალობის მონიტორინგი, ტუბერკულოზის პროფილაქტიკური მკურნალობის განხორციელება. შიცის პროგრესირებული შემთხვევების დროს ინფიცირებულთა ბინაზე მოვლა და სხვა. თქვენ უსმენთ ჯანდაცვის სამინისტროსა და რადიო იმედის ერთობლივ რუბრიკას ჯანდაცვა FM. თეა პერტაიასთან ერთად. იყვებით HIV ინფექციას შიცის პროგრამაზე. ამბულატორიული მომსახურების გარდა სახელმწიფო პაციენტის სტაციონარულ მკურნალობასაც აფინანსებს, რაც გულისხმობს ლაბორატორიულ ინსტრუმენტულ დიაგნოსტიკასა და მკურნალობას. ასევე შიცის თანმხლები დაავადებების ლაბორატორიულ ინსტრუმენტულ დიაგნოსტიკასა და მკურნალობას. შეგახსენებთ, რომ საქართველოში შიცის მკურნალობა პაციენტებისთვის სრულიად უფასოა. დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ ოჯახის ექიმს, დარეკეთ ცხელხაზე 1505 ან ეწვიეთ ვებგვერდებს moh.gov.g ან nha.gov.g. ყოველ სამუშაო დღეს 10:00-სა და 25 წუთზე, 15:00-სა და 25 წუთზე, 20:00-სა და 25 წუთზე რადიო იმედის ეთერშია რუბრიკა ჯანდაცვა FM. ვართია პერტაია, გისურვებთ ჯანმრთელობას. როგორ აფინანსებს სახელმწიფო თქვენ ჯანდაცვას? დასახი სამედიცინო მომსახურებით შეგიძლიათ ისარგებლოთ უფასოდ ან თანაგადახდის წესით. გაიცანით ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამებს და მართოთ ჯანმრთელობა ერთად. ჯანდაცვის სამინისტრო და რადიო იმედი წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას ჯანდაცვა FM. თეა პერტაიასთან ერთად.